გამგებელი მოვიდა მალხაზი კალაიჯიშვილი ერთ თანხლე პირთან ერთად და დაიწყო ლაპარაკი რა ხდება რა შეასაქმეო ამოვიდაო თქვენი უბნიდანო ქალიო რომელმაც მითხრაო რომ აგიტაციას ეწევაო ქართული ოცნების მხარდასაჭერათო და არ გინდაო ესეთი რაღაცა მე რო ვითხარი რომ თქვენ რატო გამოგზავნათ მე ვითხარი როცა მე ჩამოვდიოდი ყოველთვის პატივს ცემდა და თავად მოდიოდა არო არიჩისო მიხაილოვიჩმაო მაგრამ ესადე იშვილი შალბა ხო მინისტრისმა მაგრამ მე თვითონო ჩემით მოვედიო არც იჩისო მაგრამ არ გინდათო ნუ ეგეთი რამე არ გინდათო რა მე ვარ ვაქო პასუხისგებელი ამ სოფელის არ არსებობს ერთი ვერავინ ვერ შემოა სოფელშიო ფეხს ვერ დაადგავს აქ ვერავინო და ძალიან გთხოვთო შეეშვითო ამ ყველაფერსო და თუ რამე იქნებო რა გინდაო მე გაძლევ ჩემი ჯიბიდან ჩემ ხელფასო ანუ სადა თქვენი მოსყიდვა ნუ შემომთავაზა რომ მე რა ვხსენი რომ მე ეს ყოველ ბანკი აუქციონზე ბინას გამეყიდეს და ქუჩაში დავრჩები მე ვაგერ ერთი თვის ხეთვას გაძლევ ორი თვის ხეთვა ჩემსაც გაძლევო და აი რაზე უნდა მელაპარაკოთ ისე? ხო, რაღაც უნდა გკითხოთ, თქვენ არ იცით, ქაბოთან კეთილი. თქვენ გამორთეთ რა ძალიან. ერთი წუთით რა, თქვენ პოლიტიკურ ზეწოლაში გადანაშაულებენ ადამიანები. მუშაობს აქ მითავარ გადანაშაულებენ პოლიტიკურ ზეწოლაში და ძალიან გთხოვთ გააკეთეთ კომენტარი. აი თქვენ ადამიანთან მიხვედით და აუკრძალეთ პოლიტიკური საქმიანობა. არაფერი არ ამიკრძალია კაცო, მე მეტყობა რომ პოლიტიკური მასი ადამიანი. სოფლის წონებული ბრძანდებით ბატონო მალხაზი. და მე თქვენ მიბძანდით ადამიანთან და აუკრძალეთ პოლიტიკური საქმიანობა. არაფერი არ ამიკრძალია. მეთხარით რომ თქვენ ხელფას ორი თვის ხელფას მისცემდით. ყვილია შენგენაცვალე რა მაგრამ კომენტარო. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ რომ პირველი შემთხვევა არ არის რაც ქართული ოცნების წევრებზე ხდება როგორც წმუნებული სამსახურიდან და საჯარო სამსახურებიდან როგორც პოლიციიდან ისე სხვა დაქირავებული პიროვნებებისაგან ზეწოლა ჩვენი ოცნების ქართული ოცნების წევრებზე ეს გამოიხატება სხვადასხვა ფორმებით მუქარი შანტაჟი ტერორი ჩვენ არაერთხელ გვითქვი ამ ფაქტთან დაკავშირებით და მიგვიმართია სამართალდამცავი ორგანოებისთვის კერძოდ ესეც ერთ-ერთი ფაქტია და მტკიცებულება ამ საქმესთან დაკავშირებით ფაქტია რომ ქალბატონი გამოხატა თავისი თავისუფალი ნება რომლის საშუალებასაც არ აძლევენ